სვანეთში ჩაგიყვანს და სვანეთიდან კიდე თბილისში ჩამოგიყვანს. სვანეთი დავტესტოთ. მოდი, ახლა მოსახლეობას მივმართავთ. ჩვენ 26 წლის ავტომობილები შემოვიყვანეთ. ვიღაცა იძახოდა ისე, ესე, ესე. უყურე როგორ არის. მთელი ჩვენი ცხოვრება ჩვენ ვყიდით ავტომობილს. ვიცით ეს. არის ორნაირი ბიზნესში ესე წერია, რომ გაყიდვები, როცა ყიდი, ორნაირი სისტემა არის. ერთი არის ისა კომპანია, რომელიც ლაპარაკობს და არაფერს არ აკეთებს. მეორე არის ლაპარაკობს და რაღაცა შვება. მესამე არის დღე და ღამე საუბრობს და დღე და ღამე შრომობს და დღე და ღამე საქმეს აკეთებს. მოდი, მოსახლეობას მივმართოთ. ამის ფასი იწყება 25 900-დან 27 900-მდე. და აი ეს ახლა მე არ ვიცი რომელ ავტომობილს იადარებს საქართველოში. დამთავრდა იაპონური ავტომობილების საკითხი და ევროპულის საკითხი და ხარისხი, ახლა უყურე როგორ არის. ადამიანს თავისი ბაბუა შენს რო ყავდა, ხო იცი, ცხენის კაჭკა ის არ ყოლია და ამ ავტომობილზე იძახის, რომ ჩინეთში აწყობილიო. ყველაფერი დღეს კეთდება ჩინეთში და მთელ მსოფლიოში იყიდება, ხო? და მე არ ვიცი ესეთი ხარისხი, ესეთი კარგი ავტომობილი, მე არ ვიცი კიდე ერთი აჩვენე აქედან. ყველგან ორმაგი შუშები, კომფორტი, და შეხედე სალონს. ყველაფერი გათვალისწინებულია ამ მე არ ვიცი, ეს არის ავტომობილი არის რაღაცა სასწაული. ჩვენ ეს ყავს შავი და მოკლე ასფალტის ფერი. დიახ, ორივე ფერი ყავს. ნებისმიერი ორი ფერი ყავს, ერთი შავი და ერთი არის გრეის რო ეძახიან, ხო, მოკლე ასფალტის ფერი. კიდევ ერთჯერ მინდა ვთხოვო საქართველოს მოსახლეობას, რომ ავტომობილი იყიდოს მხოლოდ და მხოლოდ მათე მოტორში, იმიტომ რომ მათე მოტორს რაც არ უნდა იყოს, რომ გაფუშტეს ავტომობილი, მაინც რაღაცას იზამს, ან ჩაანაცვლებს, ან გაუკეთებს და აი ჩვენ გაგვიკეთებია, იმიტომ რომ ეს არის ყველა მაინც არის რკინა, ჟეშტი თუ რასაც ეძახიან და ისა დაზღვეული არაფრისგან არავინ არ არის. აი ამოდენა აჩვენეთ, აი ამოდენა პროფილაქტიკა, სადაც 60 მანქანა კეთდება ერთდროულად და მით უმეტეს ახლა თვითონ სპეციალისტებიც უკვე მოგვყავს. იანვრის ბოლოს ალბათ სპეციალისტებიც გვეყოლება აქ თვითონ ჩინელები და ველოდებით მომხმარებელს, გილოცავთ ყველა დღესასწაულს რაც დღემდე ყოფილა და ავტომობილების გაყიდვების მენეჯერები ხართ და დღეიდან უნდა გაყიდოთ 10 ჯერ უკვე გიო.